როგორ მიმდინარეობს მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა და რა შედეგები დაიდო ამ დროისათვის? ეს ყველაფერი დღეს გამართულ ღონისძიებაზე შეაჯამეს. მონაწილეებს სიტყვით მიმართეს პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა. პრეზენტაცია კი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ წარადგინა. რა შედეგები აჩვენა რეფორმამ? თამარ ნადარეიშვილი ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. Მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმის ორწლიანი ანგარიშის პრეზენტაცია სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. ღონისძიება პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ გახსნა. მან აღნიშნული რეფორმის მნიშვნელობაზე ისაუბრა. როგორც მოგეხსენებათ, იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის სააგენტო 2022 წლიდან ახორციელებს სისტემური რეგისტრაციას მიწის. ამ დრომდე შეუძლიათ მოქალაქეებს სრულიად უფასოდ მათ საკუთრებაში, სარგებლობაში თუ თვითნებურად მიკუთნებული მიწები დარეგისტრირონ და ასევე აზომინონ აღნიშნული სააგენტოს წარმომადგენლებს. სულ ამ რეფორმაში ჩართულია ქვეყნის მასშტაბით 59 მუნიციპალიტეტი. 1 მილიონზე მეტმა ადამიანმა დაირეგისტრირა უკვე საკუთარი მიწა, ხოლო აიზომა 1 მილიონ 500 000-ზე მეტი მიწის ნაკვეთი. იქიდან გამომდინარე, რომ მოქალაქეების გარკვეულმა რაოდენობამ ამ დრომდე ვერ მოასწრო ამ რეფორმით სარგებლობა, მთავრობის გადაწყვეტილებით პროგრამა 1 წლით ხანგრძლდება და ის გაგრძელდება მომავალი წლის ბოლომდე. როგორც შეხვედრის დასრულების შემდგომ გახდა ცნობილი, აღნიშნული რეფორმის ფარგლებში და განსახორციელებლად შეძენილი იქნა სპეციალური ტექნიკა, ასევე გადამზადდა და 300-ზე მეტი ამზომავი და პრემიერ-მინისტრმა სულ ცოტა ხნის წინ აღნიშნული ტექნიკა პირადად დაათვალიერა. ამ რეფორმის მიზანი იყო მიწის რესურსის მაქსიმალურად ეკონომიკურ ბრუნვაში მოქცევა, ასევე საკუთრების უფლების მაქსიმალურად რეალიზება და მიზნით 2022 წლიდან ჩვენი ხელისუფლების მიერ დაწყებული იქნა სწორედ ეს რეფორმა. უკვე დასკვნით ფაზაშია მიწის სისტემური რეგისტრაცია. ოქტომბრის მდგომარეობით რეკორდულ ადებში მოქალაქეებისთვის სრულიად უფასოდ აიზომა 1 მილიონ 900-ზე მეტი მიწის ნაკვეთი. ჯამური ფართობი გახლავთ 880,000 ჰექტარზე მეტი. აქედან საკუთრების უფლება უკვე დარეგისტრირდა 1 მილიონზე მეტ მიწის ნაკვეთზე. შესაბამისად 1 მილიონზე მეტი ადამიანი გახდა მიწის რეგისტრირებული. ეს საკუთრე დარეგისტრირებული მიწის ჯამური ფართობი არის 784,000 ჰექტარი და მეთანხმებით, რომ არის ძალიან შთამბეჭდავი მონაცემები. ასევე გასული წლის 1 ოქტომბრიდან გაფორმდა მემორანდუმი თბილისის მერიასთან, რომლის ფარგლებშიც ეს რეფორმა ფარავს უკვე თბილისს და დაიწყო სისტემური რეგისტრაცია ქვეყნის დედაქალაქში. ასევე აღსანიშნავია, რომ რეგისტრირდება არამხოლოდ დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთები, არამედ სწორდება 15-20 წლის წინ არასწორად განხორციელებული რეგისტრაციებიც ამ რეფორმის ფარგლებში. პროექტის მასშტაბების და შედეგების გათვალისწინებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მიწის სისტემური რეგისტრაციის გაგრძელების თაობაზე. ჯერ კიდევ არიან მოქალაქეები, რომლებსაც არ დაურეგისტრირებიათ მიწის ნაკვეთები, ასეთია 900,000-მდე მიწის ნაკვეთი მთლიანობაში, და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება პროექტის გაგრძელების თაობაზე 2025 წლის ბოლომდე ამ მოქალაქეებსაც ექნებათ საშუალება, რომ სრულიად უფასოდ დაირეგისტრირონ საკუთარი კუთვნილი მიწის ნაკვეთები. ამ რეფორმის განხორციელების შედეგად, დასრულების შედეგად, დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთი აღარ იარსებებს ქვეყანაში, შეექმნება ერთიანი სრულყოფილი საკადასტრო მონაცემთა ბაზა და საბოლოოდ გამიჩნდება ერთმანეთისგან კერძო სახელმწიფო და მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების მდებარეობა და გაირკვევა, რა თქმა უნდა, მესაკუთრის ვინაობა. შესაბამისად, სახელმწიფოს მხრიდან იქნება სრულად უზრუნველყოფილი საკუთრების უფლების დაცვა. პროექტის საწყის ეტაპზე ჩვენ მრავალი გამოწვევის წინაშე ვიდექით. დამოუკიდებლობის მოპოვებიდან მიწის ნაკვეთების აღრიცხვასთან დაკავშირებული უამრავი ხარვეზის გამო გაურკვეველი იყო რეალურად, თუ ვის ეკუთვნოდა მიწის ფონდის პრაქტიკულად მესამედი, რაც დაახლოებით 1 მილიონ ჰექტარზე მეტია, და ასევე მიწის სისტემური რეგისტრაცია, როგორც უკვე ვახსენეთ, დგებოდა საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე. თუმცა ძლავრი პოლიტიკური და ფინანსური მხარდაჭერით, დიდი მონდომებით, უწყებათა შორისი თანამშრომლობით, მაღალი კომპეტენციით, ულტრა თანამედროვე ტექნოლოგიებით, პრობლემის გადაჭრის ინოვაციური მიდგომებითა და მოსახლეობის აქტიური მონაწილეობით ჩვენ ერთობლივად დავძლიეთ არსებული სირთულეები. საველე სამუშაოების მიმდინარეობისას სამწუხაროდ დარჩა მოსახლეობის მცირე ნაწილი, რომელიც ვერ გამოცხადდა და შესაბამისად ვერ ისარგებლა მიწის სისტემური რეგისტრაციით გათვალისწინებული სიკეთეებით.
ჩვენ არაერთხელ გვითხოვს რომ საქართველოს ხელისუფლების უმთავრესი საფიქრალი ადამიანი და მისი კეთილდღეობა. ამ სიტყვების კიდევ ერთი ნათელი დასტურია პრემიერ-მინისტრის ბატონ ირაკლი გობახიძის მიერ მიღებული გადაწყვეტილება პროექტის ერთი წლით გაგრძელების შესახებ, რაც პრაქტიკულად ყველა საამისო უფლების მქონე მოქალაქეს მისცემს მიწისნაკვეთზე საკუთრების უფლების შეძენის კიდევ ერთ დამატებით შესაძლებლობას. 300-მდე რეგისტრატორია გადამზადებული და მუშაობს დღეის მდგომარეობით. 4000-მდე მიწისნაკვეთი იზომება ყოველდღიურად და ამდენივე განიხილება და რეგისტრირდება. ანუ ეს ძალიან მაღალი ბრუნვა და შესაბამისად ის შედეგებიც, რაც ჩვენს მიერ იქნება დღეს წარმოდგენილი, სწორედ ამ შესაძლებლობების გამო მივიღეთ. შევიძინეთ დაახლოებით 250-მდე ავტომობილი მაღალი გამავლობის, რამაც მოგცა მაღალი მობილობა და ჩვენ 1000 ადმინისტრაციულ ერთეულში ვიმუშავეთ უკვე დღეის მდგომარეობით და ეხლა 17 მუნიციპალიტეტში 750 ამზომელი ყოველდღიურად ზომავს მიწისნაკვეთებს დღეის მდგომარეობითაც. ასევე შევიძინეთ 407 მაღალი ხარისხის სამზომელო ხელსაწყო, რომელიც უკავშირდება რამდენიმე სატელიტს და ზუსტად განსაზღვრავს კოორდინატთა სისტემას თუ სად ვიმყოფებით იმ კონკრეტულ მომენტში და ეს მონაცემები ავტომატურ რეჟიმში აისახება შესაბამის მონაცემთა ბაზაში. რეფორმის დასრულების შემდგომ, ანუ 2025 წლის ბოლოს, ქვეყანაში შეიქმნება ერთიანი სრულყოფილი საკადასტრო მონაცემთა ბაზა, სადაც იდენტიფიცირებული იქნება როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო და მუნიციპალიტეტის მფლობელობაში არსებული ყველა მიწისნაკვეთი. მადლობა თამარ, პირდაპირ ეთერში ეს იყო თამარ ნადარეიშვილი.